ანდრია ბასილაია, თბილისის მერის მოადგილე არის ჩვენი სტუმარი. ბატონო ანდრია, მოგესალმებით, მადლობა რომ პასუხობთ ჩვენს შეკითხვებს. ბატონო ანდრია, დღეს ისევ შეიკრიბნენ დასუფთავების სამსახურის თანამშრომლები, იყო გარკვეული დაპირისპირებაც. ისინი ამბობენ, რომ რიგ საკითხებზე თანხმდებიან და ზოგიერთ საკითხზე ისევ მიმდინარეობს მსჯელობა. რა საკითხებზე მოხერხდა შეთანხმება და რაზე ვერა, თუ არის მოთხოვნები, რომელთა დაკმაყოფილებაც არის შეუძლებელი, თუ შეგიძლიათ გითხრათ დეტალები? დიახ, დღეს თვილსერვისის მძღოლებმა, ზუსტად იმ ჯგუფმა, რომლებმაც რამოდენიმე დღის წინ გამართეს გაფიცვა, გააკეთეს განცხადება იმასთან დაკავშირებით, რომ ისინი ემიჯნებოდნენ თავისი კოლეგის განცხადებებს, რომელმაც მან გააკეთა ტელეეთერების მეშვეობით. ისინი ემიჯნებიან რამოდენიმე მიზეზის გამო, პირველ რიგში ეს იყო რაღაცა სიცრუის კასკადი, რომელმაც მან განაცხადა ტელეეთერებიდან. მეორე მიზეზი არის ის, რომ მან პირადი შეურაცხყოფა მიაყენა თავის კოლეგებს, ასევე ეთნიკური ნიშნით მიაყენა შეურაცხყოფა თავის კოლეგებს და რაც თავარია, ეს არ ყოფილა, როგორც ჩვენ გავიგეთ, შეთანხმებული კოლექტივთან. ამან გამოიწვია ის, რომ კოლექტივი გაემიჯნა მის განცხადებებს და კოლექტივმა გადაწყვიტა, რომ გააგრძელოს ჩვეულებრივ კონსტრუქციულ რეჟიმში მუშაობა, როგორც უკვე ჩვენ გაფიცვის მერე შევთანხმდით თვილსერვისთან, იმასთან დაკავშირებით, რომ გადაიხედოს ის სამუშაო პირობები. ამით ნათელი გახდა ის, რომ ეს ადამიანი არ იყო დაინტერესებული თავისი და თავის კოლეგების შრომის პირობების გაუმჯობესებით, იგი იყო დაინტერესებული რაღაცა ინტრიგის და შექმნით უბრალოდ და რაღაც პოლიტიკური ქულების დაწერით, რომელმაც რაღაც ჩდილს მიაყენებდა მერის წინასაარჩევნო კამპანიას. სამწუხაროდ ეს არ გამოუვიდა და ძალიან თვალსაჩინო გახდა მისი მოტივები. რაც შეეხება საკითხებს კონკრეტულად, თუ მოხერხდა შეთანხმება რამეზე? დიახ, ჩვენ როგორც მაშინვე განაცხადეთ, ჩვენ დიალოგისთვის ვიყავით მაშინვე მზად და ეს დიალოგი შედგა თანამშრომლებმა წარმოგვიდგინეს გარკვეული მოთხოვნები. ჩვენ ამას ვიხილავთ, თუმცა მე შემიძლია გითხრათ, რომ არც ერთი ის მოთხოვნა არ არის პრობლემური და ძალიან დიდი ალბათობით ჩვენ დავასრულებთ ამ მოლაპარაკებას შეთანხმებით და ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს თვილსერვისის მუშები ნაგვის გადაკეთებას. ბატონო ანდრია, ძალიან ბევრი ბრალდება მოვისმინეთ ჩვენ დასუფთავების სამსახურთან დაკავშირებით. ითქვა მაგალითად, რომ ერთი მეეზოვე ასუფთავებს საკმაოდ დიდ ტერიტორიას და მათ უწევს სკვერების დასუფთავებაც და ასევე კერძო საკუთრებაში მუშაობაც. რას იტყვით ამ ბრალდებასთან დაკავშირებით? არის თუ არა ეს იმათ? დიახ, ხო, ნუ ძალიან რთული იქნება სერიოზულად უპასუხო ყველა იმ ბრალდებას, რომლებიც ამ პიროვნებამ გააჟღერა. რა თქმა უნდა, ეს არის ძალიან დიდი სიცრუე. არც დავიწყებ ინდივიდუალურად იმის ჩამოთვლას, თუ რეები ჩამოთვალა იმ ადამიანმა, თითქოს 40 ლარი იჭრება ხელფასიდან, თითქოს არ ურიგდება თანამშრომლებს ეკიპირება და ასე შემდეგ. ეს იყო ძალიან დიდი ტყუილი. ხელფასებთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ მძღოლის ხელფასი ამ მომენტისთვის არის 1095 ლარი დარიცხული და დამხმარე მუშის ხელფასი არის 950 ლარი დარიცხული. მეტიც, შარშან დეკემბერში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან რთული წელი ჰქონდა მუნიციპალიტეტს და ასევე კომპანიას, მოხდა ამ თანამშრომლებისთვის ხელფასის გაზდა 100 ლარის ოდენობით. დავამატებ იმასაც, რომ ბოლოს ამ ადამიანების ხელფასი გაიზარდა ალბათ 10-11 წლის წინ და ჩვენ მაშინვე შევპირდით ამ ადამიანებს, რომ 2 წლის შემდგომ, 2022-ში, კვლავ გადავხედავდით ამ ხელფასებს, რასაც ჩვენ იანვრიდან ვაპირებთ. სპეცტექნიკასთან დაკავშირებით შემიძლია გითხრათ, რომ ამაზე მინდა გითხოთ, რატომ ვერ მოხერხდა აქამდე დასუფთავების მანქანების გამოცვლა? რა არის ამის მიზეზი და გეგმაში რა? სანამ მანქანებზე ვისაუბრებ, მინდა თვითონ ეკიპირებასაც შევეხო. გავცელდა ბრალდება, თითქოს ჩვენ არ ვყიდულობთ ეკიპირებას, ეს არის სრული სიცრუე. იმის შემდგომ, რაც კახაკალაძე გახდა ქალაქის მერი, 5 მილიონზე მეტი დაიხარჯა სპეცეკიპირების შეძენაზე და წელიწადში რამოდენიმეჯერ ეს ეკიპირება ურიგდება თანამშრომლებს. ყველა ეს შეწყიდვა არის საჯარო და შესაბამისი ინფორმაცია არსებობს ვებ-გვერდზე. წელს სამწუხაროდ გაზაფხულზე გამოცხადებული სანადირო შეწყიდვა შეფერხდა, გასაჩივრდა და ვერ მოხერხდა იმ დათმობადებში საქონლის მოწოდება, თუმცა ეს პრობლემა ამოწურულია და უკვე სექტემბერში მოხდება
ეკიპირების მოწოდება, რომლებიც ეგრევე დაურიგდება, რა თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომლებს. რაც შეეხება სპეცტექნიკას, ეს, რა თქმა უნდა, არის ძალიან სერიოზული პრობლემა. ჩვენ ამ პრობლემას მოსვლის დღიდანვე გავუსწორეთ თვალი და დავიწყეთ მოლაპარაკებები ჩვენ პარტნიორთან, ევროპის რეკონსტრუქციის და განვითარების ბანკთან. მეტიც, ჩვენ მივახციეთ იმას, რომ დამტკიცდა ხაზი, საკრედიტო ხაზი, 18 მილიონი ევროს ოდენობით. უკვე ამ ხაზის ქვეშ გამოცხადებული არის სატენდერო შესყიდვა. Და ჩვენი ვარაუდით სექტემბერში დასრულდება ეს საერთაშორისო ტენდერი და გვეყოლება გამარჯვებული, რაც ნიშნავს, რომ მომავალი წლის შუაში უკვე ჩვენ სრულად ჩავანაცვლებთ ამ სავალალო მდგომარეობაში მყოფ ტექნიკას. ძალიან დიდი მადლობა, ანდრია ბასილაია თბილისის მერის მოადგილე პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.